პავლე მოციქულისა წიგნი ფილიპელთა მიმართ, თავი მეოთხე. ვინაიცა ძმანო ჩემნო საყვარელნო და სასურველნო, სიხარულნო და გვირგვინო ჩემნო, ესეთ მტკიცედ დეგით უფლისა მიერ საყვარელნო. ევოდიას გლოცავ და სინტიქეს გლოცავ, რაითა მასვე ზრახვიდეთ უფლისა მიერ. ჰე გლოცავ შენცა ერთგულსა თანა მეუღლესა, შეიწყნარენ ეგენი რომელნი ეგ ესახარებასა მას თანა მოღვაწე მექმნეს მე, კლემენტოსითურთ და სხვათა მათ თანა შემწეთა ჩემთა, რომელთა სახელები წერილ არს წიგნსა მას ცხოვრებისასა. გიხაროდენ მარადის უფლისა მიერ კვალად გეტყვი გიხაროდენ. სიმდაბლე გე თქვენი ცხად იყავნ ყოველთა კაცთა, უფალი ახლოს არს. ნურარას ზურნავთ, არამედ ყოვლითა ლოცვითა და ვედრებითა, მადლობით, თხოვანი ეგე თქვენი საცნაური იყვნედ ღმრთისა მიმართ და მშვიდობამან ღმრთისამან, რომელი ჰმატს ყოველთა გონებათა, შეზღუდენინ გულნი თქვენი და გონებანი თქვენი ქრისტე იესუის მიერ. ამიერიდგან ძმანო, რაოდენი არს ჭეშმარიტ, რაოდენი პატიოსან, რაოდენი მართალ, რაოდენი წმინდა, რაოდენი საყვარელ, რაოდენი საქებელ, რაოდენი სათნო და რაოდენი ქებულ, მას ზრახევდით. რომელცა იგი ისწავეთ და მიიღეთ და გესმა და იხილეთ ჩემთანა, მას იქმოდეთ და ღმერთი მშვიდობისაი იყავ თქვენთანა. ხოლო განვიხარე უფლისა მიერ დიდად რამეთუ აწვე ეგერა აღმოცენებულ ხართ ჩემ კერძო ზრახვად, რომელსაცა იგი ზრახევდით, ხოლო დაჰყუდენით. და თუ ნაკრულევანებისათვის რაისამე გეტყვი თქვენ, რამეთუ მე მისწავი ეს რომელთა შინა ვარ, რაითა კმა ვიყო. ვიცი დამდაბლებაიცა და ვიცი გარდამეტებაიცა. ყოველთა მიმართ და ყოველსა შინა შეზმნილ ვარ, განძღებად და შიმშილ, აღმატებად და დაკლებად, ყოველივე ძალმიც განმაძლიერებელისა ჩემისა ქრისტეს მიერ. გარნა კეთილად ჰყავთ რამეთუ ეზიარენით ჭირთა ამათ ჩემთა. ხოლო ესა თქვენცა უწყით ფილიპელნო, რამეთუ დასაბამსა მას სახარებისასა, რაჟამს გამოვედ მაკედონიაით, არცა ერთი ეკლესიაი მეზიარა მე მოცემისათვის და მოღებისა, გარნა ხოლო თქვენ მარტოდ. რამეთუ თესალონიკედცა ერთგზის და ორგზის სახმარად ჩემდა მომიძღვანეთ. არათუ რამეთუ საცემელსა ვეძიებ, არამედ ვეძიებ ნაყოფს ამას, რომელი აღემატების სახელად თქვენდა. მაქ ους მე ყოველი და გარდამირევი ეს და აღსავსე ვარ მოღებითა ეპაფროდიტესაგან თქვენ მიერ სულითა სურნელებისაითა, მსხვერპლითა მით შეწირულითა სათნოთა ღმრთისაითა. ხოლო ღმერთმან ჩემან აღავსენ ყოველი სახმარი თქვენი სიმდიდრისაებ მისისა, დიდებითა ქრისტე იესუის მიერ. ხოლო ღმერთსა და მამასა ჩვენსა დიდებაი უკუნითი უკუნისამდე. ამინ. მოიკითხევდით ყოველთა წმინდათა ქრისტე იესუის მიერ. გიკითხვენ თქვენ ჩემთანი ძმანი, გიკითხვენ თქვენ ყოველნი წმინდანი, უფრო იზღა სახლსა მის კეისრისანი. მადლი უფლისა ჩვენისა იესო ქრისტესი, სულისა თქვენისა თანა. ამინ.